Ევროკომისიის პრეზიდენტობის კანდიდატი ურსულა ფონ დერ ლაიენი ევროპარლამენტში სიტყვით გამოვიდა, სადაც მის კანდიდატურასთან და ევროკომისიის მომავალ ხედვებთან დაკავშირებით დებატები მიმდინარეობს. ფონ დერ ლაიენმა დეპუტატებს მომდევნო ვადის განმავლობაში დასახული გეგმები გააცნო, მათ შორის ისაუბრა კანდიდატ ქვეყნებზე და ევროკავშირის გაფართოებაზე. ამ კონტექსტში ილაპარაკა საქართველოზეც დებატების ბოლოს ევროპარლამენტში. კენჭისყრა გაიმართება, რომლის შედეგადაც გახდება ცნობილი, მიიღო თუ არა ევროკომისიის პრეზიდენტობის შესანარჩუნებლად საჭირო აუცილებელი 361 ხმა ფონ დერ ლაიენმა. ჩვენ მხარს დავუჭერთ კანდიდატებს ინვესტიციებითა და რეფორმებზე მუშაობით, სადაც ეს შესაძლებელია. მოხდება მათი ინტეგრირება ჩვენ სამართლებრივ ჩარჩოში. გაწევრიანება ყოველთვის იქნება დამსახურებაზე დაფუძნებული პროცესი. ჩვენ ვუზრუნველყოფთ, რომ ყველა ქვეყანა მზად იყოს გაწევრიანებამდე. მაგრამ ჩვენი კავშირის გამტკიცება ჩვენი მთავარი ინტერესია და ეს იქნება ჩემი კომისიის მთავარი პრიორიტეტი. დასავლეთ ბალკანეთმა, უკრაინამ, მოლდოვამ და საქართველომ თავიანთი თავისუფალი არჩევანი გააკეთეს. მათ აირჩიეს თავისუფლება ჩაგვრის ნაცვლად, მათ აირჩიეს დემოკრატია დამოკიდებულების ნაცვლად და ზოგიერთი მათგანი ამ არჩევანის გამო ძალიან მაღალ ფასს იხდის. ამიტომ ჩვენ უნდა გავაკეთოთ ჩვენი არჩევანი, რათა ვზრუნველყოთ მტკიცე ერთგულება, რომ მათი მომავალი იქნება თავისუფალი და იქნება ჩვენთან ევროკავშირში.